ich kann nie mit ihr. Theo Ursula Dari. Mach Lato. Ertis sami piri itira. Ne vaze chaetsere tukas sala chaetsere. Sam magari. Vici. Ero vici ra aris magari. Vici amdeni khari. Madloba, itsotskhlet. 6 გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს არის ძალიან განსხვავებული დღე. დღეს დღევანდელი შემდეგ იცვლება ჩემი და თეო ცხოვრება. ამიტომ დაუგეგმავთ ვიღებთ ვიდეოს. გვატარეთ. Მოკლედ, ესეთი სიტუაციაა, რომ ბაია გახდა უკვე 40 კვირის, ანუ 9 თვის და დროა რომ მოევლინოს დედამიწას, გამოჩდეს და გვენახოს. ეხა აგზის, ალბათ ესმის. რო ლაპარაკო. ხოდა მოკლედ დღეს არის დაგეგმილი საკეისრო, იმიტომ რომ აღმოჩნდა ზარმაცი ჩვენი ბაია და არ არის ამოტრიალებული სწორად მუცელში და ზის ესე გემრიელად. შესაბამისად უნდა გაკეთდეს საკეისრო და დაიბადოს, დავბადოთ ესე. ეხა მოვდი ვართ გაგუას კლინიკაში, სადაც თეო იკეთებს ოპერაციას და იქ დაგხვდებიან ალბათ ყველანი და თეოს შეხედოთ ერთი რას ფიქრობს რა. ისე მართლა, ანუ შიშით და რაღაცით არა? საერთოდ კარგი. უფრო მოლოდინში ვარ. მაგარი მოლოდინში ვარ. აუ ხო, ან 9 თვეზე ზრდი საუთარ მუცელში. პატალა. ესე გვიტყოდა ხოლმე ხელებს და ერთის უნდა მაგ დღეს როდის ნახა ვიზუალურად და ნუ არ ვიცი შეიძლება შეძლებს თუ არა ი გადაღებას, მაგრამ ნახოთ რა გამოვა, ი ძალიან ძალიან მაინტერესებს როგორი არის ჩემი და თეოს შვილი. მოკლედ ეხოსკოპიაზე ნანახი მყავს ბაია, გოგოა, ვინც არიცით, სქესი და ძალიან მაგარია რა, ლაივში რო ჩანს, როგორ მოძრაობს, როგორ ხელებს ფეხებს ამოძრავებს და დაჟე ის პირიც ნახე, ესე პირის აპარატი ისე კარგად აღვიქირო, ვიზახტი რომ იმენა მე მგავს თქო რა, სახეზე თქო და დამცინოდნენ მაღაზე და ნახოთ, დრო გიჩვენებს ყველაფერს, მაგრამ ძალიან საინტერესოა და ჯერ ვერ ხვდები, კიდე ესე მგონია რა მაგარი რაღაცა არის, უბრალოდ რა კი პირველია საერთოდ გარტყვაში არა ვარ ჯერ და ესე იგი ხა შევალთ კლინიკაში, ჯერ მივალთ ეხოსკოპისთან, ვისთანაც დავდივართ ხოლმე, ქალბატონ გენრიეტ არის ძალიან მაგარი ხალი, გადაღებული მაქვს ვიდეოები რო პირველად რო ნახეთ ეხოსკოპიაზე ბაია და მერეც რა, პირველად მივალთ ქალბატონ გენრიეტასთან, ნახავს და დავრწმუნდებით არის ამოტრიალებული თუ არა, იმიტომ რომ თუ ისე საჯდომით ზის просто ვერ დაიბადება ესე ვთქვათ ფიზიოლოგიურად და ამასო დავადასტურებთ, იმის მერე ეგრევე გადაგვიყვანენ საკეისრო კვეთაზე, დავნიშნავენ დღესვე და საკეისროთი დაიბადება ჯიგარსონა. იდეაში შიგნით მეც არ ვიცი ხა რა ხდება და რაღაც არ ვიცი დავინახავ თუ არა საერთოდ რო დაიბადება განახები მანახებენ თუ არა ამ ხელა ბანჯვლიან ტყის კაცს, ხო და იმედი მაქვს რომ კი რა ვიცი მინიმუმ мама ვარ რა, ну ხდები мама გიორგი დანელია мама. რო შემოეშვის, შემოხვიდოდი? კი, რატო არა? აი, საკეის რას? ხო, აი და.
საკეისროში შემოსლავ ჯობია ფიზიოლოგიურად შემოსლავს. ხო და ვერ ვიჯერებ რომ мама, ანუ მე შვილი უნდა მყავდეს. შვილი და მე ის უნდა გავზარდო, მე აღზარდო. ცოტა ხანი მოითმინე რა თქმა უნდა. ჯერ არ ვარ მზად. Ja, wir müssen das fahren. So, ready. Ready. Georgi Danelia Mama. Georgi Danelia Mama. Nein. Am Chela. Da war es auch gelich. Zehn. Da war ich ins Galabus, das hast du jetzt selber. Ja. I'm going to go to the house. Sanam დაიწყებენ რაღაცა შესაძლოა შესული არის ასაღებად. Პროცედურა ამხელა იმეთი გულისთვის ამქარია. აგერ თავი და სახე мама შეხედე. ის ისევ გემრიელა. კი, გემრიელა. ნახეთ პროფილი გადაიღეთ мама. კი, გადაიღეთ. ნახეთ. სასაცილო ისა რომ აქედა რომ ნახულობ აი ეს ფეხზე დგომით და რა ან ეს ექსკლუზიურად ნახე ცხვირი რაღაცია აი ეს არ მომა მაგარ პროფესიონალიზმი ფეხზე დგომით მაღალი პროფესიონალები. Да, ხუთი თითი, баба და ხნე მამუსას. მალე ჩაგა. და ჟხელია. მალე ჩაგეხუტებით, გოთხა. ფეხიცა ჩვენე ტელფონების ხუთი თითი. აჰა. ვაიმე როგორ მოძრაობს. აჰა, мама. ეს მართლა ისეთი კადრებია. ო, ესენი. ნახე სახე. ვაი. და ეს мама მართლა დასადებს. კადრებია იმდრო. ყოველგვარი დადგმის გარეშე ექსპონტად ყველაფერი. Ანუ всё, დღეს იბადება, ხო? ტუჩები როგორ გამობუტე. გავბუტე ტუჩები, ხედავთ, ხო? გასაყარლობა იბადება. ეხლა ვიყავით. გასთან და ზის ისე ისე გემრიელა თქმელა და გველოდება. კარგით, ეხლა ვიჩავ. So, camera, what are you doing? Question your problem, please. Broken after departure. About Crystal 36,000 feet. რეჟიმში ვართ, ველოდები ჩემს დროს, იმიტომ რომ შევალ ოპერაციაზე ძალიან ძალიან exciting. ძალიან ისეთი მოლოდინებში ვარ და ნახოთ რა მოხდება, აი როგორი რაღაცა, აი ცი რო არ გჯერა რა, ალბათ ვერამდენი დავამბობ, მაგრამ мама მე გიორგი დანელია мама შვილი. ხო, სახელი. ხო, საინტერესოა, ალბათ მეკითხებით ახლა რა საქმეო. არ ვიცი. რაღაც ვერსიები მაქვს, მაგრამ არ ვიცი ჯერ. შეიძლება უკვე სათაურს ეწეროს სახელი, ეგეც არ ვიცი. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მთელი ცხოვრება ბავშვო ის სახელი უნდა ეძახო, რასაც შენ დაარქვა. ალბათ ისეთი რაღაცა ანი და მარიამი აღარ უნდა დაარქვა, იმიტომ რომ ამოიწურა ჩემი აზრით ეგ რესურსი საქართველოში. ცუდი სახელები კი არ არის, უბრალოდ ჩემს დაძმებშიც, იმიტომ რომ ვინც არიცით ხუთი დაძმა მყავს, სამი ძმა ვარ, სამი და შესაბამისად მეორე სახელი უკვე გახარჯულია. და ამიტომ რამე ისეთი საერთაშორისო მაქვს მოსაფიქრებელი და ველოდები. ეხლა ველოდები ზარს, რომ თეოს რიგი მოვიდაო და წამოდიო და ექსკლუზიურად შევდივარ საოპერაციო ოთახში თეონასთან. ექსკლუზიურად გვიდგამენ განათებებს. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის გაგუას კლინიკას. ძალიან კარგი ადგილია მართლა იმისთვის, რისთვისაც არის.
და რავი დაველოდოთ და ნახოთ ისეთი დრო არის აი როვერის მე და მალე რო გინდა მალე რო დაინახო ესე იგი მეორე მოვიდა ასვლის რომ გამილებს ახლა და შევდივარ ავდივარ და შევარ პედაპის ოპერაციაში იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება მე ცალკე მოსასულიერებელი არ გავხდები ახლა ჩავიცრო სანიტარისთვის ყველაფერს და იმედი მაქვს შევალ და დავესწრები ოპერაციას და ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის იმ ადამიანს ვინც ამ ყველაფერში მეხმარება იმედი მაქვს ახლა გამიღებენ დაურეკავ მოვედი და იქ უნდა შევიდე სადღაც ესე იგი ახლა ველოდები რომ დამიწახონ ეს ყველაზე პატარა ბიძა ელოდება ბაიას და აი აქ შემოვალდა აი აქ დავიწვენ პატარა დანელიას კერძზე როგორ მანამდე უნდა დაიბადა შეერ იმის მერე რაც აქ წამოწვევით და 1:20-30 წუთი იმ კერძზე მეყოლება პატარა დანელია მერე გამოიყვანენ ანუ ჩააწერენ თავის ლოგინში და აი აქ შემოიყვანენ და იქიდან დამთვალიერებლები ანუ ოჯახის წევრები და სხვა ადამიანები ვისაც ნახვა უნდა ყველა მოვა და იქიდან ნახავენ ბაიას მანამდე კი თავარი თავგადასავალია მოკლედ ესეც ასე ჩავიცი სტერილიზაცია დაცულია ეხლა შევალთ ეოსთან და ნახავთ რა ხდება რა სიტუაციაა და ამ ეხაში დაიწყება ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანს ვინც ამ ყველაფერში მეხმარება და ზოგადად გაგუასწრებს იმიტომ რომ ესეთ შესაძლებლობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვისაც. Ну, минимум, იმიტომ რომ ოპერაციას დავესწრო და ვიყო და ერთად ნახოთ პირველად ბავში, ბედათეა უნდა მეორე ჯერ, იმიტომ რომ თქვენს ნახოთ და რაღაც ყველამ ნახოს, როგორი სიტუაციაა, ვინც არ არის ნაყოფი, ნახოს. ხალხო, თქვენ ვერ ხვდებით რა რთულია აქ ყოფნა, თან გადაღება, თან ამხელა ნერვიულობა, ლოდინი, მერე შეხედვა ძალიან რთულია. საერთოდ არ არის მარტივი. აი ვიზუალიზაცია ესეთია, ეხლა ცოტა ხანში შევალო უკვე გამზადეს თეო, გაუკეთეს ანესთეზიაც, დააწვინეს და არ ვიყურები. ესეთია. ეს შემოვლი და თავთან დავიჯდები, რაც თავარია, რომ ძალიან დეტალები არ ისათვირო. Notice. დაიეთა. მე ყველა და პანიკე კამერა თუ შემოხვდა. მე პირიქით. და იქით ყובה. მაგრამ თქვა და რა თქმა. ისე ყავს ინტერნეტი. ხოლმე და ფოტოები. ხი. კონი თეო არ ნეურიულოს ისე. აი ხანია არ მიტირია. არ მესმოდა ხომ არასდროს ატოტიროდნენ და თურმე რატო? ეი მე ტიპს რო ხედავდა შენი როა. პირველად ვარ თუ დედამიწაზე ვარ და ეხლა ვარ კი თუ რა ხდება საერთოდ აქ. ჰაერიც თუ თქვა როგორია.
ამიკოსთან როგორია? დიდიკოსთან ვიყავი 9 თვეო. ეხა მალე დიდიკოსაც წაიხუტება. გუშინ კავშისი პატარა გულიცმა და იმას რო მუცლ. და ტიტრა დაერეთაი ეტა кайგრე. ენა გოგო ენა ნახი ნახი ნახი. Magaria chick. Gavedit da, ekha amoiqanot qela da shushis khares, chota khaisi gamoiqanin patares. მე არ მიშვები. 3 და 100 გამოსულა. ციგარსო. აა ისე ვარ თითქოს 1-2 პირამა გადაბრულად ნამუშევარი და გაღლილი რა. ძალიან მაგარია. ძალიან. ჩიზ. სულ ეს იყო.